სამინისტროების უმაღლეს თანამდებობის პირების ჩართულ თავმჯდომარეობის ეს აღმოჩენილია კომისია გადაწყვეტილებს უკვე დამუშავებულ პროექტებთან არის საკითხავ არენა და სპორტული დარბაზი. ფები არის სარეაბილიტაციო ბოეტას იმდენი არის. წარმატებით დასრულდა ცხეთამთიანეთის რეგიონში კომისიის სხდომა განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში, რომელიც პრემიერ-მინისტრის ბატონ ირაკლი ყარებაშვილის ინიციატივით იქნა დამტკიცებული და ხორციელდება. მოგეხსენებათ, 6 კომისია სხვადასხვა რეგიონებში, დასავლეთში და კახეთში წინაკვირას და სამშაბათს დასრულდა. შერჩეული იქნა მნიშვნელოვნად საინტერესო არეალები, რომლებიც გაჟღენთილია მთლიანად პროგრამის სულისკვეთებით, რომელიც ითვალისწინებს როგორც კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი ძეგლების რეაბილიტაციას, როგორც არის მაგალითად ილიას სასამართლო დუშეთში, ასევე პარკის მიმდებარე ქუჩების რეაბილიტაცია. არის ძალიან საინტერესო რეკრეაციული პარკის და შესაბამისი სპორტულ გამაჯანსაღებელი რეკრეაციის მოწყობა თიანეთში, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი ხარდაჭერა ადგილობრივი მოსახლეობის, რათა ფუნქციურად ასე ვთქვათ, სასარგებლო სივრცეები შეიქმნას და ყველა ასაკისთვის იყოს მათთვის საინტერესო ვითარება. მათ შორის არის იმ დიდი ტრადიციის, რაც თიანეთში არის, ჭიდაობასთან დაკავშირებული მთელი რიგი ღონისძიებები, განსაზღვრული, რომ კიდე უფრო ღირსეული და კარგი პირობები ჰქონდეთ უკვე და მრავალი ახალი თაობა დაიზარდოს. ყაზბეგის ძალიან მასშტაბური урбанული განახლება, რომელიც ითვალისწინებს ცენტრალური მდებარეობის, მიმდებარე სახლების, შესაბამისი კომერციული ობიექტების, გადმოსახედების, სკვერების, პარკის, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რეკრეაციული თვალსაზრისით ყაზბეგისთვის, შესაბამის განვითარებებს და რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ამ მუნიციპალიტეტებისთვის. რა შეეხება მცხეთას, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გენგეგმის დამუშავების პროცესში ვიმყოფებით და დარწმუნებული ვართ, რომ როდესაც უკვე პროცედურულად გენგეგმა მოგცემს შესაძლებლობას, იქნება შერჩეული შესაბამისი არეალები. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თანხმედრაში გენგეგმასთან, UNESCO-სთან, ძეგლთა დაცვასთან და ყველა შესაბამის კომპეტენტურ ორგანოსთან შეთანხმების პირობებში განხორციელდება. მოგეხსენებათ, პრემიერის ინიციატივით დაიწყო ახალი პროგრამა საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში რეგიონების განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს გაიმართა მცხეთამთიანეთის რეგიონში აღნიშნული კომისიის სხდომა, სადაც განიხილებოდა 3 პროექტი, რომელიც კომისიის სრულმა შემადგენლობამ დაუჭირა მხარი. ესენი არის ყაზბეგის მუნიციპალიტეტში განსახორციელებელი პროექტი, ცენტრალური ქუჩების და სკვერების რეაბილიტაცია, ასევე სახლების ფასადების მოწესრიგება. აქვე არის დუშეთის მუნიციპალიტეტში ისტორიული დასახლების რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია, მათ შორის ძველი ისტორიული სასამართლოს, ილიას სასამართლოს სრული რეაბილიტაცია. ახალი პროექტი არის ასევე თიანეთის მუნიციპალიტეტში ცენტრალური სკვერის მოწყობა, სადაც ასევე გათვალისწინებულია სპორტული მოედნების რეაბილიტაცია, საკიდაო სივრცეების მოწყობა და სკვერის რეაბილიტაცია, სადაც მოხდება მოწესრიგება. არის ამფითეატრი, მისი სრული რეაბილიტაცია მოხდება, რაც რა თქმა უნდა დუშეთის მოსახლეობას და დამსვენებლებს მისცემს საშუალებას დაისვენონ და კარგი, ისე ვთქვათ, დასასვენებელი სივრცე შეექმნათ ახალი.